იორდანიაში G11 სამიტზე ეკონომიკური თანამშრომლობის ჩარჩო ხელშეკრულება მიიღეს. სამთავრობათა შორისო დოკუმენტ საქართველოს ფინანსთა მინისტრმა კახა ბაინდურაშვილმა მოაწერა ხელი. ხელშეკრულება ქვეყნებს შორის ეკონომიკურ და სავაჭრო თანამშრომლობას ითვალისწინებს. ხელმოწერის ცერემონიას იორდანიის მეფე და ესრო აბდულა II-მ პირადად წარადგინა ხორვატიისა და საქართველოს პრეზიდენტები. მიხეილ სააკაშვილი სამიტზე სიტყვითაც გამოვიდა, პრეზიდენტმა ისაუბრა მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის დაძლევის გზებზე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე და მიმზიდველ საინვესტიციო გარემოზე. Thank you, Mr. President, ladies and gentlemen. მადლობა გიხდით სამიძე მოწვევისთვის. ეს ძალიან კარგი საშუალებაა, რომ გავუზიაროთ ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება და ერთად მოუძებნოთ გამოსავალი. საქართველო ჯერ კიდევ არ გამოსულა კრიზისული ვითარებიდან. ქვეყანა ისევე როგორც დანარჩენი მსოფლიო განიცდის ეკონომიკურ კრიზისს, თუმცა მდგომარეობა არ არის იმდენად მძიმე, როგორც სხვა ქვეყნებში. ჩვენთან არ არის რეცესია. ამ პირობებში კი დაფიქსირდა ეკონომიკური ზრდა. დაუძლიათ კორუფცია, შევქმენით ენერგეტიკულად სტაბილური სისტემა, გაზის ტრანზიტის უსაფრთხო ქსელი, შეომცირეთ გადასახადები. საქართველო ყატარის გაერთიანებული საამიროებისა და ჰონგ-კონგის შემდეგ ერთ-ერთი ქვეყანაა, სადაც დაბალი ტარიფებია. ამ ვითარებამ საქართველოს ეკონომიკა შოკში არ ჩააგდო. ქვეყანა მომავალშიც გააგრძელებს რეფორმებს, რათა მივახციოთ ეკონომიკური სისტემა სრულ ლიბერალიზაციას. ამასთანავე ვახორციელებთ სოციალურ რეფორმებს, რათა საქართველო ღია და გამჭვირვალე ეკონომიკის ქვეყანა გახდეს, სადაც არ იქნება კორუფცია, სამაგიეროდ იქნება კონკურენტუნარიანი განრემო, დაცული საბაზრო ეკონომიკის პრინციპებით, როგორც ამას დღევანდელი მსოფლიო ეკონომიკური სისტემა მოითხოვს. ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანია მისი თვითოეული მონაწილისთვის. აქედან გაგზავნილი შეტყობინებები ძალიან მნიშვნელოვანია ხორვატიისთვისაც და ყველა დანარჩენი ქვეყნისთვის. გაისმა საინტერესო წინადადებები, მაგრამ მთავარი აქცენტი დამოუკიდებლობასა და განვითარებაზე გადაწყვეტილებაა. G11 Summit-ის გახსნამდე მიხეილ სააკაშვილმა გამართა რამდენიმე რომხრების შეხვედრა. პრეზიდენტი ამერიკის ახალი ადმინისტრაციის სენატორ ჯონ კერისა და დახურულ კარს მიღმა ესაუბრა. შეხვედრის შემდეგ ამერიკელმა სენატორმა ვრცლად განმარტა ის პრიორიტეტები, რატომ ირჩევს ობამას ადმინისტრაცია სტრატეგიულ პარტნიორად საქართველოს. საუბარი შეეხო კონფლიქტებს და რუსული აგრესიის შედეგებს. ჯონ კერიმ კიდევ ერთხელ დაადასტურა შეერთებული შტატების მხარდაჭერა და აღნიშნა, რომ საქართველოსთვის გამოყოფილი ეკონომიკური დახმარება მომავალში გაგრძელდება. საქართველო ამერიკისგან რამდენიმე ათეულ მილიონ დოლარს მიიღებს. We discussed economic development. განვიხილეთ ეკონომიკური საკითხები და ის ვითარება, რომელიც საქართველოსი შექმნილი, ასევე ვისაუბრეთ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში არსებულ ვითარებაზე, რომელიც უსაფრთხოების კუთხითაა შექმნილი. ჩვენ მზადდავართ აღმოუჩინოთ საქართველოს ეკონომიკური დახმარება. მე და ჩემი კოლეგები სენატსა და ადმინისტრაციაში აქტიურად ვმუშაობთ ამ საკითხზე. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოსი პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაცია მალე გამოსწორდება. ჩვენ ქართულ მხარესთან ამ კუთხით პროდუქტიური ურთიერთობა გვექნება. საქართველოსთან ვაწყობთ ურთიერთობას, როგორც დემოკრატიულ ქვეყანასთან. სახელმწიფოსთან, რომლის დემოკრატიაზე სერიოზული პოლიტიკური ზეწოლა ხორციელდება. სააკაშვილი და მისი გუნდი სწორედ ამ წინააღმდეგობასაც. სენატორს, რომელიც საკმაო გავლენით სარგებლობს შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის ფორმირებაში, აინტერესებდა დეტალურად რა ვითარება არის ამ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, როგორც ვთქვათ, დამკვირვებლების საკითხი, ისე ვითარება უშუალოდ შიგნით, რუსული განზრახვების გამოვლინებები, ძალიან დეტალურ კითხვებს სწავლობდა და ასევე მისთვის იყო მნიშვნელოვანი მოესმინა უშუალოდ საქართველოს ხელისუფლების ხედვა, თუ რა ნაბიჯებია კიდე ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში გადასა